საგამშვიდობის ერთმანეთთან გვიყურებთ. უკანასკნელი ერთი წელია საქართველოს მოსახლეობა დიდი პოლიტიკით ცხოვრობს. არჩევნების წარმატებით ჩატარებამაც კი ეს პრინციპი ვერ შეცვალა. ყველა საუბრობს მინისტრებზე, მინისტრთა კაბინეტზე, ახალ პარლამენტზე, ახალ კანონებზე, რა იქნება ხვალ, როგორ იქნება ხვალ. და მთელ საუბარში პრაქტიკულად გამორჩენილია თემა, რომელიც ყოველდღიურობას ეხება. და ეს ყოველდღიურობა არც ისე მარტივია, განსაკუთრებით კი იმ ადამიანებისთვის, რომელსაც ოფიციალურად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ეწოდებათ. მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის დღეიდან ახალ კამპანიას იწყებს. კამპანიის მიზანია საქართველოში, ნუ კერძოდ კი თბილისში, ტრანსპორტი ხელმისაწვდომი გახდეს იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ეტლებით გადაადგილდებიან. სიმართლე გითხრათ, ამ თემაზე საუბარი გარკვეულწილად იწვევს, როგორც ვთქვათ, უარყოფით ემოციებს, იმიტომ რომ თითქოს ამაზე სასაუბროც არ უნდა იყოს. რამდენიმე წუთის წინ, როდესაც მოძრაობის წევრები ტელეკომპანია მეცხრეახის ეზოში პეტიციაზე ხელმოწერებს აგროვებდნენ, ჩვენმა თანამშრომლებმა გაკვირვებულებმაც კი იკითხეს, ნუ თუ ამას ხელმოწერა ჭირდება და ეს ისედაც ყველასათვის ცხადი არ უნდა იყოს. თურმე ყველასათვის ცხადი არ არის. და დღეს ადამიანები, რომლებიც ქალაქში ეტლებით გადაადგილდებიან, პრაქტიკულად მოწყვეტილნი არიან იმ ყველა საზოგადო სიკეთეს, რომელთაც ჩვენ ყველანი დანარჩენები მეტნაკლებად ვსარგებლობთ. პრაქტიკულად თუ გავიხსენებთ თბილისის ქუჩებს, ეტლიანი ადამიანებისთვის შეუძლებელია როგორც ტრანსპორტის შეასვლა, ისევე ქუჩაზე გადასვლა, საზოგადოებრივი თავშეკრის ადგილებზე მისვლა, ნებისმიერ შენობაში შეასვლა. თითქოს არსებობს რაღაც პანდუსები, მაგრამ ზოგი მათგანი ისეთი დახრილობისაა, რომ მასზე ჩვეულებრივ ადამიანსაც კი გაუჭირდება ასვლა, არათუ ადამიანს, რომელიც ეტლით სარგებლობს. მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის წარმომადგენელი გიორგი ახმეტელი იქნება მატრიცის სტუმარი. საგამშვიდობისა გიორგი, მადლობა რომ მოგზანდით. გიორგი, არც კი მეგონა რომ ესე მწვავე დგას ეს პრობლემა. პრაქტიკულად აღმოჩნდა რომ თქვენ საერთოდ მოწყვეტილები ხართ გარემოს, ანუ ახალგაზრდა ჯანმრთელი ადამიანები, რომლებსაც ნუ გარკვეული პრობლემები გაქვთ, პრაქტიკულად მოწყვეტით საზოგადოებას და ესე იგი ისევ იქ დაბრუნდით, როგორც საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც ვთქვათ თქვენი სტატუსის მქონე ადამიანებს ინვალიდებს ეძახდნენ და ჩაკეტილები იყვნენ, ისევ ისეთი მდგომარეობა გაქვთ საქართველოში. მოგესალმებით პირველ რიგში თქვენ, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. სწორად აღნიშნე, ჯერ ისევ იმ სიტუაციაში ვართ, როცა არ აღიარებენ საერთოდ ესეთ ადამიანებს, დაახლოებით დღეს გარემოთ თუ ვიმჟელებ, გარემო ზუსტად ისეთია, რომ არ არის ეს ხალხი აღიარებული. არ არიან საკმარისად სპორტსმენები და არ არის საკმარისი აქტიურობა ჩვენი მხრიდან. ზუსტად თქვენ ახსენეთ, მე მოახსენებ ჩვენ მაყურებელს დღევანდელ ჩვენ ამ იდეასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება საზოგადოებრივი ტრანსპორტის ადაპტირებას. პრობლემა დიდია, რა თქმა უნდა, მოძრაობას ჩვენსაც ქვია ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის, ეს ერთი წლის წინ ჩამოყალიბდა, წელიწადზე ცოტა მეტია. და ამ გარემოში ერთ-ერთი უმთავრესი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. როგორ გადაადგილდებით? ანუ ვისაც კერძო მანქანა არ ყავს ახლა და ვისაც არ ყავს მეგობრები, რომლებსაც შეუძლიათ დაეხმაროთ? დამხმარე და ტაქსი. ანუ ორი კაცი გინდა, ერთმანო წაგიყვანოს სადღაც, მეორე მოგეხმაროს კიბეებზე. ძალიან რთულად არის ეს საკითხი, ძირითადად აიძულებს ეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, რომ გამოიკეტონ სახლში, შინაპატიმრობაში ტელევიზორის პულთან გაატარონ მთელი დღეები და მიჩვეულებიც არიან ბევრნი. ჩვენი ორგანიზაციის მიზანი არის ამ ხალხის ინფორმირება, მათი გააქტიურება, გარეთ გამოყვანა, რადგან ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავაჩინოთ მოთხოვნა იმ სიკეთეებზე, საზოგადოებრივ სიკეთეებზე. მინდა აღვნიშნო, რომ ეს ადაპტირებული ტრანსპორტი და ადაპტირებული გარემო არ იქნება, ეს კარგი იქნება ჩვენთვისაც, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უფრო უკეთესი იქნება კიდე დანარჩენი საზოგადოებისთვის. ეს იწევს საზოგადოებრივ ზრდას, ინტეგრირებული, რაც უფრო მეტი იქნება, მით უფრო გაზრდილი დაერქმება ჩვენ საზოგადოებას და ეს არის ნაბიჯები ევროინტეგრაციისაკენ, ცივილური სამყაროსაკენ. გიორგი, რა რაოდენობის ადამიანებზეა ლაპარაკი? რამდენი ხართ? ოფიციალური ჯანდაცვის მონაცემებით 200,000-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია. სამწუხაროდ სტატუსის მიხედვით დიფერენციაცია ამათ დიდად არ ხდება, მაგისკენაც ნაბიჯები გვაქვს გადასადგმელი, რომ დაერქვას ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონეს თავისი სახელი და შესაბამისად განესაზღვროს პენსიაც, იმიტომ რომ
ძალიან ბევრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, რომელსაც დღეს ესე ქვია, შეიძლება თავისუფლად გახდეს გადასახადის გადამხდელი, თუ თანაბარ გარემოში მოაქცევთ და იქით შეიტანოს ბიუჯეტში თანხა თავისი ხელფასიდან იქნება თუ შემოსავლიდან. და არა ის, რომ ესე ყველა ერთნაირად პენსიონერი და ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი იღებდეს ერთი და იგივე დახმარებას, ხო? თანაბარ გარემოში მეტი შესაძლებლობა დამოუკიდებლობის ხარისხი იზრდება პირველ რიგში, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ეს სოლიდარობა ჩვენ საზოგადოების, რომელიც არსებობს და დიდი მადლობა ამისთვის საზოგადოებას, მაგრამ სწორედ ამისკენ მოუწოდებს ჩვენ ამ პეტიციით საზოგადოებას, რომ მათ ხელი მოაწერონ ახლა პეტიციას, დაგვიჭირო მხარი, ეს სოლიდარობა ვანახოთ ყველამ ერთად მერიას ამ შემთხვევაში, რო თბილისის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ამბავი ერთხელ და სამუდამოდ გადაწყდეს. ანუ ტრანსპორტი არ არის ერთ-ერთი პრობლემა, როგორც მე ვხვდები, ხო, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად თუნახავ თუნდაც თანამედროვე ახალაშენებულ შენობას, ან რეაბილიტირებულ შენობას, რომელსაც აქვს ეს შესაბამისი პანდუსები, ინფრასტრუქტურა, იმისთვის რომ შესაძლებელი შესაძლებლობა გამოიყენო. ვხვდებით ჩვენ ბუტაფორიულ ვარიანტებს, ისეთ პანდუსებს, რომელიც გამოუყენებელია. ეს კეთდება იმისთვის, რომ ითქვას, რომ გაკეთდა, მაგრამ ის თუ უტილიტარული არ არის შესაბამისად, ის გინდყოფილა, გინდარყოფილა, ტყვილად გაწეული ხარჯია. მოხდა ძალიან ბევრი რაღაცის რეაბილიტაცია ბოლო პერიოდში, მაგალითად აღმაშენებლის გამზირის, იქაც შესაბამისად დარღვევები და არ არის ადაპტირებული ფაქტურად ხელახლა რეაბილიტირება საჭიროებს ამ კუთხით. არის პრობლემები სახლებშიც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სახლები აშენებული არის ძველ პერიოდში, როცა ჯერ კიდე საბჭოთა სივრცის ნაწილი იყო საქართველო, და მაშინ საერთოდ მამას არ ითვალისწინებდნენ. და ის სამწუხაროდ ახლა დამდგარ საუკუნეშიც, როცა უკვე ესეთი რაღაცა თითქმის აღარ ხდება აღარსად, ჯერ კიდევ შედება ჩვენთან ისეთი შენობები და ახალი შენობები ხშირად ვაწყდებით, სადაც არ არის ეს დაცული ეს ნორმა. გიორგი, როგორ უნდა იყოს ეს მოგვარებული? ამას ჭირდება რაღაც საკანონმდებლო ცვლილება, ამას ჭირდება ვთქვათ ქალაქის მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილება, თქვენ აღვიჩინეთ შესწავლილი ხართ ეს, როგორ კეთდება ეს ცივილიზებულ სამყაროში? ამას ძალიან ბევრი კომპლექსური ეტაპობრივად გასავლელი ნაბიჯები არის წინ. არის დევს ესეთი გაეროს კონვენცია, რომელიც არ არის რატიფიცირებული პარლამენტის მერე უკვე წლების მანძილზე, ეს დევს ესე და ფაქტიურად არ ვიცი ჩვენ სხვა ხედვას ვაყალიბებ თუ რატო არ აწერენ ამას ხელს, ძალიან გასაკვირია პირადად ჩემთვის. მაგრამ საკანონმდებლო დონეზე ეს უფრო კეთილინების ამბავად ჩანს, ესეთი სურათი გამოიკვეთა ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ წლის დასაწყისში დავიწყეთ ამ პროექტის შემუშავება ფონდ ღია საზოგადოებასთან ერთად. მადლობა მინდა მათ უთხრა, დღეს პრეზენტაცია ჰქონდა ვებსაიტის ertad.org, რომელიც შეუძლია მოხმარებელი შევიდეს და თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ინფორმაციის მიწოდებას და ზოგადად მონიტორინგებიც არის, ინტერვიუები არის, მოკლედ თუ შევა ხალხი და ინფორმირებული კარგი იქნება. სახელმწიფოსთან, სახელმწიფოსთან რა ურთიერთობა გქონდა? აი შევიმუშავეთ ესეთი პროექტი ჩვენ წინასაარჩევნო პერიოდისთვის, დაგეგმილი ჰქონდა სექტემბერში ეს წინასაარჩევნო პერიოდი, როგორც ყოველთვის შეიძლება უფრო ადვილად გამოიყენო ესეთი რაღაცეებისთვის, და წინასაარჩევნო პერიოდი 20 სექტემბერი ჰქონდა დაგეგმილი ამ პეტიციის პრეზენტაციისთვის. იქ სოციალური კლიპი ახლავს ამასთან, ამ ტრანსპორტზე კონკრეტულად მესიჯი, რომელიც იძლევა, და მოხდა ისეთი რაღაც, რომ უკვე დაპატიჟებული ხალხი და გამზადებული ყველაფერი წინა დღით გავიდა ეს ციხის კადრები, მთელი საზოგადოება შოკში, და უკვე ჩვენი პანდუსებზე საუბარი და ტრანსპორტის ადაპტირებულობაზე აღარ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად, გადავდეთ ეს ყველაფერი და ნუ აი დღეს ძალიან ის შემოხეში პარალელია, მაგრამ რეალურად
ფაქტიურად ის ასაც თქვენ ყვებით ძალიან ბევრი ადამიანი ციხეში ცხოვრობს შეიძლება ითქვას ისე ნამდვილად ასე ცუდი რეალობაა მაგრამ ეს ჩვენ რაც დავიწყეთ ეს მოძრაობა უკვე ეს ნათლად გამოჩნდა რომ საკმაოდ დიდი მასა არის ამ მდგომარეობაში ცუდი სიტუაცია არის მინდა აღნიშნო ციხეებშიც რახან ეს ციხეები ვახსენე ახლა იმიტომ რომ არიან იქაც სპინალური დაზიანების მქონენი სხვადასხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და არ არის იქ ის ელემენტარული პირობები მათთვის შეცვლის ნორმატივი დაცული რომლის სარგებლობის უფლებაც მათ აქვთ მიუხედავად იმისა რომ პატიმრები არიან ძალიან კარგი იქნება თუ მომავალში ამათვისაც იმ ხალხისთვისაც შესაძლებელი იქნება იმ ელემენტარული პირობების მოწესრიგება და მაგრამ დღეს ეს უფრო დღეს ჩვენი მთელი აქცენტი მე მინდა რომ ყოფილიყო ანუ ეს ტრანსპორტი არის იმიტომ რომ ეს არის ის პირველი ნაბიჯი იქნება კი სახლში მაინც შეიძლება პრობლემა დარჩეს ჯერჯერობით ტრანსპორტის მერე გამოსვლა მაგრამ აქამდე ვისაც გამოყავდა ჯერჯერობით იმას მოუწევს მე ადრე თუ გვიან ეს პრობლემას მოსაგვარებელი იქნება მაგრამ ეხა შეიძლება ისევ ისე დარჩეს მაგრამ მე უკვე იქიდან გადაადგილება შესაძლებელი იქნება და ეს ვიკითხეთ კიდევა ჩვენ მიუხედავთ იმისა რომ ჩვენი ორგანიზაცია ამ ავტობუსების აღჭურვა შეიძლება ტექნიკურად თუ სულ ახალი ამისი აღჭურვა შეიძლება და ახალის ჩამოყვანა შეიძლება ეხა მე მგონი იმის პოვნა უფრო ძნელია არა ადაპტირებული ახალი ავტობუსის საყიდლად ვიდრე ადაპტირებული იმიტომ რომ თანამედროვე უკვე ყველაფერი გათვალისწინებულია ეს გიორგი აი 10000 ეტლით მოსარგებლეთ წერია თქვენს დოკუმენტში თბილისში და პრაქტიკულად არ ჩანს ეს ხალხი ესეც უკვე წარმოაჩენს იმას რამდენი ძალიან ხო იშვიათად სუდია რა ჩანს იმიტომ რომ ძალიან პატარა ქალაქია თბილისი თვითონ შედარებით ხა სხვა მეგაპოლისებთან და უნდა ჩანდეს აუცილებლად ყველა ჩვენ რო დავდივართ გარეთ და ზოგი მუშაობთ ყოველ დღე და ყოველ წუთას შეიძლება უნდა ხვდებოდეთ ესეთ ადამიანებს და დღე წარმოვიდგინე გავა და წელი გავა შეიძლება საერთოდ ვერ მოგა თბილისში 10000 ჟღალთმიანი ადამიანია ალბათ ყოველ ნაბიჯში ხვდება ხო ცხადია იმიტომ 10000 დიდი პროცენტი არის კი საკმაოდ ეს ჩვეულებრივი სტატისტიკა ეს დაახლოებით ერთი და იგივე არის ყველა ქვეყანაში შესაბამისად მოსახლეობის რაოდენობასთან ერთადერთი სადაც კონფლიქტური რეგიონები იყო კრიმინოგენური სიტუაცია მაღალი იყო იქ შედარებით კიდე უფრო მაღალი იყო ეს სტატისტიკა კი რითი არიან დაკავებული ეს ადამიანები აი სახლიდან ვერ გადიან მათი უმეტესობა შესაბამისად უმუშევარი არის ალბათ ხო ცხადია ანუ სამსახურის არის კომპლექსურია აქაც პრობლემა არ არის სამწუხაროდ ადაპტირებული სკოლები უმაღლესი სასწავლებლები და შესაბამისად პრობლემა არის განათლების მიღების უკვე თავიდანვე და შესაბამისად მე კვალიფიკაციის ნაკლებობაც არის თუმცა არიან მოიძებნებიან ისეთები ვინც ინდივიდუალური ჟინის ხარჯზე ახერხებს რაღაცა და როდესაც დაიწყო პარალიმპიური მოძრაობა პრაქტიკულად ხო ეს უფრო ფართოდ ეს თქო უკვე ტელევიზიით რო გადაიცემა ჩეულებრივ რეჟიმში ისე როგორც ჩეულებრივი ოლიმპიური თამაშები ყოველთვის ფიქრობდი რომ ალბათ საქართველოსში შეიძლება ხო მითუმეტესო ტრავმები სპორტსმენებსაც ხშირად აქვთ ეხლა სპორტი თვითონ ისქიან ჩვენ თან ამდგომარეობა ამ თვალს ეს არის ერთ-ერთი თავის გამოჩენის საშუალება დამტკიცება იმისთვის რომ არის აბსოლუტურად სრულფასოვან ადამიანებთან როგორც ჩვენ საქმე და არა რაღაც ინვალიდებთან როგორც ამას ეწოდება დიახ მოგახსენე ჩვენ მალევე პირველი ამ ხელმისაწვდომი გარემო ყოველასათვის დაარსების შემდეგ მალევე დავაარსეთ სპორტის ფედერაციას. რადგან სპორტი არის ეს პირველი წამალი ინტეგრაციისთვის, ესე რომ ვთქვათ, გოგოებისთვის, დედრობითის კესისთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ ის ორგმაგ დისკრიმინაციას განიცდიან. ერთი რო ქალბატონები არიან, მეორე ეტლში მჯდომი არის, მაგრამ პირველი პრაქტიკა მანახარო სპორტში ჩაბმული ესეთი ადამიანი ავტომატურად ინტეგრირებული ხდება საზოგადოებაში, ის უკვე სპორტსმენია. სხვა სტატუსი. ხო, სხვა სტატუსი. რაც შეეხება ლონდონის პარაოლიმპიადა ახსენეთ, თქვენ ძალიან დიდი მადლობა ზოგადად პარაოლიმპიურ კომიტეტს სოფლიოსას, რომ ლონდონის პარაოლიმპიადამ დღეს წელს ძალიან დიდი ფული დახარჯა ამისთვის ძალიან მაღალ დონეზე მოახდინა ამის პოპულარიზაცია თვითონ ბრიტანეთში ყველა ადამიანი ამაზე ლაპარაკობდა თითქმის მთელი მსოფლიო აალაპარაკა
გაცილებით უფრო დიდი დაინტერესება იქნება 2016 წელში რიოს ოლიმპიადაზე. ჩვენგან იყო ერთი ორი სპორტსმენი, ერთმანეთს მიიღო მონაწილეობა. არ არის ეს არანაირად საკმარისი, გაცილებით მეტი სპორტსმენი გვჭირდება ჩვენ. ჩვენ მქონდა ამის მცდელობა, ჩამოვიტანეთ ბრიტანეთიდან სპეციალური ეტლები ჭირდება კალათბურთს. ხადიოდი. სპეციალური ეტლებით საჩვენებელი მატჩი ჩავატარეთ სპორტის სასახლეში, იმისთვის რომ პროვოცირება მოგვეხდინა კერძო სექტორში, საზოგადოებაში ზოგადად, რომ ამის მიმართ ინტერესი უნდა გაჩნდეს, იმიტომ რომ მომზადება ეხა დღესდღეობით ვერ ვამზადებ, ვერ ვაგრძელებთ ვარჯიშს, იმიტომ რომ 12-15 კაცი ვარჯიშობდით და ტრანსპორტის პრობლემა იყო იქაც ყველა მეური, იმიტომ რომ ყველა 10 ლარი ყოველ დღე 150 ლარი დღეში უკვე კოლოსალური თანხა გამოდის ჩვენი ვარჯიში და შესაბამისად საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოგვარებასთან ერთად გაადვილდება სპორტის განვითარება. პრეტენზიას დაუბრუნდეთ, რაც შეუძლიათ ადამიანებს, თქო რიგით მოქალაქეებს მოაწერონ ხელი, არის რაიმე საშუალება რომ თქვა ყველა მსურველს. ჩვენ გვაქვს Facebook-ზე ერთად ორგის ჩვენი ვებსაიტის page-ი. იქ დაანონსდება ლოკაციები, ეს იქნება ალბათ მეტროებთან, სადაც ჩვენ ამას მოვაწერთ ხმას და იქ იქნება ანონსები, ჩვენ მივალთ უნივერსიტეტებშიც, რაც შეიძლება მეტ ადამიანს მოვაწერინებთ ხელს, რომ რაც შეიძლება დიდი ჩართულობა იყოს საზოგადოებას გავაგებინებთ იქ Facebook-ის ვებ-page-ზე, დავწერთ თქვათ მეტროებთან, სად იქნება ლოკაციები და შესაბამისად შესაძლებლობას მივცემთ, რომ ყველამ რამდენი ხელმოწერაა შესაძლებელი, რამდენი ეს? დღეს საკმაოდ კარგი ტენდენცია გამოჩნდა, დღეს დილიდან დავიწყეთ ამის კეთება, დღეს იყო პრეზენტაცია და საკმაოდ მაღალი აქტივობა გამოჩნდა, საკმაოდ სოლიდარულია ხალხი და იმედი მაქვს, რომ ორშაბათისთვის ალბათ უკვე ის რაოდენობა მზად იქნება, რაც მერიაში საჭირო არის ოფიციალურად ინიციატივის სახე რომ მიეცეს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, წარმატებას გისურვებთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ შეაგროვებთ საჭირო რაოდენობის ხელმოწერებს. მე ხერხის გეხმარება თამაშიდან მიხარია ჩემი კოლეგების სოლიდარულობა და გავიცი დარწმუნებული ვარ თბილისის მერიას დავარწმუნებს თბილისის მერიას ერთობლივად იმაში, რომ არის საჭირო რაღაცის გაკეთება ამ თვალსაზრისით. გიორგი ახმეტელი, მოძრაობა ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის იყო მაგრის სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში იმავე თემაზე საუბარს განაგრძობთ. გადაცემის სტუმარი იქნება გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისარის წარმომადგენლობის თანამშრომელი საქართველოში ეკატერინე ქრისტესაშვილი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემა მარტო საქართველოს არ ახასიათებს. ამ პრობლემის წინაშე მსოფლიოს პრაქტიკულად ყველა ქვეყანა დგას. ამიტომაც გაეროს აქვს სპეციალური კონვენცია, რომელსაც საქართველოს მიუერთდა, ანუ კონვენცია ოფიციალურად ხელმოწერილია, თუმცა იმისათვის, რომ კონვენცია ძალაში შევიდეს, მისი რატიფიცირება არის საჭირო. ანუ პარლამენტმა ხმათა უმრავლესობით მხარი უნდა დაუჭიროს ამ კონვენციის მიღებას. ჯერჯერობით ეს საქართველოს რატომღაც არ მოხდა. ამ თემაზე მატრიცაში გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისიის წარმომადგენლობის ეროვნული პროექტის კოორდინატორი ეკატერინე ქრისტესაშვილი. სამშვიდობის ეკრა, მადლობა მოსვლისთვის. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების პრობლემები თქვენი ოფისის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. უსმინეთ ალბათ ჩვენს წინასტუმარს და ალბათ არ არის სიახლე თქვენთვის ის ასე. არა, სიახლე არ არის და მე წარმატებებს ვსურვებ. გიორგი ძალიან კარგი ინიციატივაა და რაც უფრო მეტი იქნება აქტიობა ამ ხრივ, გასაკვირველია, უფრო დაიძრება ეს საკითხი იმ წერტილიდან, რომელსაც ახლა არის. და რომელსაც ეს წერტილი არ არის, ახლა არის ალბათ ხრუ კედელთან დგან ამ ადამიანს. არა, ვერ ვიტყოდ, რაღაცები კეთდება ქვეყანაში და ამ წლების მანძილზე რაღაც მცირე პროექტების სახით სხვადასხვა მიმართულებით კეთდებოდა, მაგრამ რასაკვირველია, ეს არ არის საკმარისი და ადეკვატური იმისათვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა დღეს ყველა თავისი უფლებით ისარგებლონ, ანუ იცხოვრონ ისეთი ცხოვრებით, როგორც მათ გარანტირებული აქვს საქართველოს კანონმდებლობით და საერთაშორისო აქტებით. მათ შორის ის რომ არ არის მაგალითად იგივე ტრანსპორტი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მათთვის ხელმისაწვდომი, მარტივად ხელმისაწვდომი, მოდი ესე თქვა, შეიძლება რა თქმა უნდა ორმა კაცმა ეტლი აწიოს და ეს არის დარღვევა საქართველოს კონსტიტუციის პირდაპირ. ეს შეიძლება ამ სტოლზე. საქართველოს კონსტიტუციაში ასე პირდაპირ ხარ წერია, მაგრამ იქ არის ჩამოყალიბებული, თქვა რა უფლებები აქვს ადამიანებს, ხო? ხა ტრანსპორტი არ არის თვითმიზანი ტრანსპორტში ყოფნა, რა ტრანსპორტი არის საშუალება იმისთვის, რომ გახვიდე, იყო მობილური, წახვიდე სამსახურში, გადაადგილდე და ასე შემდეგ. ბუნებრივია თუ რომელიმე ამ უფლების შელახვა და არის ბუნებრივია ეს ყოფილი ასახული
კონვენციაში ვერ ახერხებს შეზღუდული შესლებების მქონე პირი, ანებისმიერ სხვა პირი, ბუნებრივია ირღვევა მისი უფლებები. რაც შეეხება კონვენციას, თუ არსებობს რაიმე განცხადება, ვთქვათ, თავრობის, პრეზიდენტის, პარლამენტის მხრიდან, რატომ არ არის ეს რატიფიცირებული? ანუ ერთის მხრივ ჩვენ ხელი მოვაწერეთ, შევ მიუერთდით ამ კონვენციას, მეორის მხრივ არ მიუერთდით. ხო, რაღაც სისტემა. მიერთებით არ მივერთდებით, ანუ ჩვენ პროცედურის პირველი ნაბიჯი, პირველი ეტაპი გავიარეთ 2009 წლის ივნისში, ხელი მოვაწერეთ კონვენციას და რის შემდეგაც ეს დოკუმენტი აღმასრულებელ ხელისუფლებას, პრეზიდენტის უშუალოდ უნდა გადაეგზავნა პარლამენტში, რომ პარლამენტი განეხილა დოკუმენტი და მოეხდინა მისი რატიფიკაცია, თომას ბუნებრივია საჭირო ჩათვლიდა. აი აქ ავართ გაყინული, ანუ ეს დოკუმენტი პარლამენტში რამდენადაც ჩვენთვის ცნობილი არ წასულა. არც გადა პრეზიდენტის გამო არ გადაგზავნილა პარლამენტში. ყოველ შემთხვევაში თვითონ პარლამენტი ამ ინფორმაციას იძლეოდა წინამოწევის პარლამენტი. თუ რატო არ ხდებოდა ამის ხელისმოწერა, ოფიციალური პასუხი ამაზე არ არსებობს, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ხე შინ ვივარა აუდოთ, რომ ეს იყო ერთის მხრივ დაკავშირებული საქართველოს თავრობის პოზიციასთან, რომ თუ რამე საწერ ხელს, ანუ უნდა შეგეძლოს მისი შესრულება და ეს ალბათ ოფიციალური პასუხი რომ ყოფილიყო ასეთი იქნებოდა და მეორე მხრივ ის, რომ ისინი არ იყვნენ მზად ამ შემთხვევაში, ქვეყანა არ იყო მზად იმისთვის, რომ რა კონკრეტული ვალდებულებებს თუ არის ეს კონვენცია, ისეც რისი შესრულების უნარიც ამ ეტაპზე თქვა ქვეყანა შეიძლება არ იყოს. მთელი საკითხი იმაშია, რომ საქართველოს როგორც ქვეყანას უკვე აქვს აღებული ვალდებულება, ყველანაირი ვალდებულებები და ეს უფლებები არის სამოქალაქო, პოლიტიკური, სოციალური, კულტურული და ეკონომიკური, ანუ მთელი სპექტრი რაც არის დღესდღეობით უნივერსალურ დონეზე უფლებების, ამ მიმართულებით აქვს აღებული ვალდებულები ყველა თავისი ტერიტორიაზე არსებული პირის მიმართ და მათ შორის ბუნებრივია, ანუ არადისკრიმინაციულობა ასევე არის საქართველოს კანონმდებლობის ნაწილი, მათ შორის შეზღუდული შესლების მქონე პირთა მიმართაც. თუნდაც გაერო საბაზისო ორი დოკუმენტი არსებობს, სამოქალაქო პოლიტიკურ უფლებათა პაქტი და სოციალურ-ეკონომიკურ კულტურულ უფლებათა პაქტი და ასევე სხვა რიგი დოკუმენტები, რომელსაც 94 წელს ბევრ დოკუმენტს მიუერთდა საქართველო, რაც ნუ გასაგებია, რომ უნდა დაფიქრდეს ქვეყანა და ესე მიუერთდეს, მაგრამ მეორეს ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ დღესდღეობით ჩვენ გვაძლევს ძალიან ფართო სპექტრს ამ უფლებების, რომელთა შეგვიძლია იგივე შეზღუდული შესლებების მქონე პირებზე ვისაუბროთ, რომ მათ ანუ აქვთ ეს უფლებები. უბრალოდ კონვენციის მიღება, რატიფიკაცია, მიერთება ეს უკვე ცოტა სხვა ეტაპია, მაგრამ რასაც მინდა ხაზგასმით ხაზი გაუსვა, ეს კონვენცია არ აყალიბებს ახალ უფლებებს. ყველა ის უფლება, რომელზეც საქართველო უკვე მიერთებულია, გამაერთიანებელი დოკუმენტია, ყველა ის უფლება, რომელიც არის აღწერილი ამ კონკრეტულ დოკუმენტში, უკვე არის საქართველოს კანონმდებლობის ნაწილი, იმიტომ რომ საერთაშორისო კანონმდებლობა მოიხსენება ჩვენი კონსტიტუციის მეექვსე მუხლის თანახმად, ხდება შიდა კანონმდებლობა, კი უფრო მაღლა არის კონსტიტუციის შემდგომ მოდის, თუ შესაბამისობაში არ არის კონსტიტუციასთან, დგას ზემოთ შიდა კანონმდებლობასთან. შესაბამისად აქ აი ეს სწორედ შესაძლო არგუმენტი მთავრობის, რომ როცა მსათ იქნებოდნენ მასში მიორდებდნენ, ეს პრაქტიკულად არ მუშაობს, იმიტომ რომ მათ ისედაც აქვთ ვალდებულები. და რამდენადაც მე ხო კონვენცია მაინც ზოგადი დოკუმენტია, ხო ეხა იქ პანდუსების სიმაღლე, დახრის კუთხე და ასე შემდეგ თავისთავად განსაზღვრული არ არის. მაგრამ როგორია ეს რაღაც არსებობს, ხალხობს სოფლიო პრაქტიკა ამასთან დაკავშირებით, რომ ყველას ვინც ევროპაში ყოფილა, უნახავს, რომ ყველა შენობა პრაქტიკულად, ხო, მით უმეტეს, როდესაც საუბრობ საზოგადოებრივი მოხმარების შენობებზე, ხო, უნივერსიტეტში არ არის პანდუსი და სტუდენტები ლექციებზე ვერ დადიან, ეს წარმოუდგენელია, ხო, ანუ ადამიანებს გამოდის, რომ ჩვენ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ რაღაცა პრობლემა, თქვა, ეტლი გადაადგილდებიან, ჩვენ თავის განათლების გარეშე, სამსახურის გარეშე, მათ მარგინალიზაციას. მათ უფლებებს. ჩვენ არა სახელმწიფო, პოლიტიკა. ხელოვნურად თან ამასთან ერთად, ხო, პრაქტიკულად, ესე გამოდის. კი, კმედითი ნაბიჯების გადაუდგმელობა ისევე არღვევს ადამიანის უფლებებს, როგორც რაღაც პირდაპირ შეზღუდვა, კი ბატონო. Ну, ხა სტანდარტები ეს ძალიან ისეთი თემა არის, ბუნებრივი, ხა წარმოიდგინეთ, გაერო განსაკუთრებით უყურებს თემ სოფლიოს, ხო, 193 წევრი ყავს დღესდღეობით გაეროს და კონვენციაზე მიერთებული 154 ქვეყანა და აქედან 125 უკვე აქვს რატიფიკაცია მოხდენილი. ხა ეს ისეთი განსხვავებული არის, ხო, კონტინენტების ქვეყნების მიერ არ შეიძლება საერთო სტანდარტზე იყოს. ანუ კონვენცია თქვენ მართებულად აღნიშნეს, აყალიბებს პრინციპს, ის ამბობს, რომ აქვს ადამიანს ესა თუ ის უფლება, ასევე აყალიბებს, როგორ უნდა მოახდინოს სახელმწიფომ რა ნაბიჯების გადადგმით ამ უფლების შესრულება.
ხდება, რა მონიტორინგის საშუალებებია და ასე შემდეგ, მაგრამ კონკრეტულად ხა პანდუსი როგორი უნდა იყოს, 6 სანტიმეტრი ლიფტი როგორი სიფართოვის უნდა იყოს, კორიდორი როგორი სიფართოვის უნდა იყოს და ასე შემდეგ, ეს უკვე ბუნებრივი არის სხვა თემა არის. არის გარკვეული დოკუმენტები. თუ საერთოდ ისე რომ შევხედოთ ამ საკითხს, ის მდგომარეობა რომელიც არის შექმნილი საქართველოში, რაზეც ჩვენ საუბრობთ დღეს. შეიძლება თუ არა რომ თქვათ აი ამ ადამიანებმა მოახდინონ აპელირება გაეროზე და არსებობს თუ არა სპეციალური კომიტეტი ან კომისია, რომელიც განიხილავს ამ кейс, როგორც ახლა ამბობენ, ეს დაიწყო პრობლემა მაგაშია, კი ბატონო, მე მივხვდი კითხოს, პრობლემა მაგაშია, რომ რასაკურველი არსებობს, იმიტომ რომ ამ კონკრეტულ კონვენციას, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციას აქვს თავისი კომიტეტი, რომ საზედამხედველო კომიტეტი, რომელიც თუ ქვეყანა უერთდება ამ დოკუმენტს, შემდგომ გარკვეული პერიოდულობით ანგარიშვალდებულია გაეროს შესაბამისი. ჩვენ არ მიუერთდით, ამიტომ ანგარიშვალდებულია. და ასევე ამ კომიტეტს აქვს ინდივიდუალური საჩივრების მიღების უფლება, რომელიც დამატებითი ოქმით რეგულირდება და საქართველოს ხელში ასე ხელი მოაწერა ამ დამატებით აქვს, მაგრამ როგორც კონვენციას ასევე რატიფიკაცია არ აქვს გაკეთებული. თუ ამას რატიფიკაციას ამ დოკუმენტ ორივე დოკუმენტისას მოახდენს საქართველო, რასაკურველია პირებს შეუძლია პირდაპირ წავიდნენ გაეროში, როგორც ინდივიდუალური кейსებით, ასევე ალბათ ამიტომაც არ ახდენენ რატიფიკაციას. თუმცა ხა არსებობს სხვა კომიტეტები, რომელთა საზედამხედველო აქტებსა და კონვენციებზე საქართველო მიერთებულია, სამწუხაროდ სოციალურ ეკონომიკურ კულტურულ უფლებების პაქტის საზედამხედველო კომიტეტი, რომელიც ალბათ ეს გარეშე ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ ეკონომიკური საკითხები შევა, მას ახლახანს გაუჩნდა ეს კომიტეტის ფუნქცია, მიიღოს ინდივიდუალური საჩივრები, მაგრამ საქართველოს ჯერჯერობით არ არის ამ დოკუმენტზე მიერთებული. თუმცა კომიტეტისადმი ანგარიშვალდებული არის, მაგრამ აქაც გვაქვს პრობლემა, 2007 წლის შემდგომში უწევდა საქართველოს მაშინ დრეინლეი დროით მესამე პერიოდული ანგარიშის ჩაბარება და ეს არ გაუკეთებია ამ კონკრეტულ კომიტეტთან მიმართებაში და დღემდე ეს ანგარიში არ არის ასული. ნუ უფრო გლობალურად რომ შევხედოთ, მე ვიცი თქვენი იურისტი არახარ, შეიძლება გაგიჭირდეთ ამას პასუხი, მაგრამ საქართველოში ძალიან პოპულარულია თქვა ადამიანის უფლებათა დარღვევის შემთხვევაში ევროპის სასამართლოს მიმართვა. ეს შემთხვევა შეიძლება გამოდგეს кейსი ევროპის სასამართლოსთვის. ალბათ, კი, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ რამდენადაც მე ვიცი სოციალური ქარტია, სადაც რეგულირდება გარკვეული სოციალური და სხვა საკითხები, საქართველოს ძალიან ბევრი რეზერვაცია აქვს გაკეთებული შესაბამისად. ნუ გააჩნია რა კუთხით ხო ეს იურისდიქცია იმდენად ფართო ცნება, რომ შეიძლება რაღაცა სხვა კუთხით თქვათ მიუდგეს და არ შეიძლება პირდაპირ кейსი ვერ წაიღოს, მაგრამ იმდენი დარღვევა აღმოჩნდეს ამ, იმიტომ რომ მოიხსენებათ, როგორც ევროსასამართლოში ასევე გაეროს კომიტეტებში საქმე რომ წაიღო, ან ინდივიდუალურ საჩივრით რომ შეხვიდე, უნდა ამოწერო ჯერ ამოწურო შიდა პროცედურები, ანუ სასამართლო უნდა გაიარო. სასამართლოს აქამდე შეიძლება რაღაც ისეთი პრობლემები შექმნილიყო იქ, მაგალითად ძალიან მარტივად გარკვეული პროცედურების დარღვევით სამართლიანი სასამართლოს უფლების შელახვამდე მისულიყავი. ანუ ირიბი გზით რასაკვირველია, თუნდაც სასამართლოშიც ვერ შედიან, როგორც მე ვხვდები, ეთნოსამგებლე ადამიანები არც მათთვის არც იქ არ არის გათვალისწინებული. საერთოდ ფიზიკური ინფრასტრუქტურაში ჩვენ ძალიან გვიჭირს, აქ არის რიგი კვლევები სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ გაკეთებული, სხვა შორის უნდა აღნიშნო, რომ ამ დარგში არსებობს ძალიან აქტიური სამოქალაქო სეგმენტი, ორგანიზაციები თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არიან, რიგ შემთხვევაში ლიდერები ასეთი ორგანიზაციების, ძალიან კვალიფიციური ხალხი არის და მათ ანუ ერთობლივად სხვა სამართლებრივი ორგანიზაციებთან კვლევები აქვთ ჩატარებული და მაგალითად ვიცი რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა განსაკუთრებით საჯარო სექტორის, ანუ ვთქვათ იგივე სასამართლო უზენაეს სასამართლოში ვერ შეხვალთ ხო, განათლების სამინისტროებში ვერ შეხვალთ და ასე შემდეგ, თუ ახალი არ არის შენობა პრაქტიკულად, თუმცა ეს ვალდებულება სახელმწიფოს აქვს ამ კონვენციით და რომ ადაპტაციონა მოახდინოს. პრაქტიკულად გამოვიდა, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა ეხლა რუსულად უნდა თქვა ხო, სპასიბი ნი უტაპავე, შეიძლება რუსამი უტაპავეში, ანუ თვითონ უნდა. არა, თვითონ რასაკვირველია, აქტიური ყველა ადამიანი უნდა იყოს აქტიური, თუმცა ძალიან რთული არის ამ კონკრეტული ჯგუფის აქტიურობის საუბარი, იმიტომ რომ აქ არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის ადამიანი, რომელსაც ფიზიკური უნდა შეზღუდულობა აქვს, ხო? შეიძლება სხვა რიგი, ვთქვათ, იქ სენსორული იყოს, გონებრივი, მენტალური და ასე შემდეგ, რაც ვთქვათ, ბუნებრივია სხვა ადამიანების ძალიან აქტიურ ზოგადად აი შეგვიძლია მე მისმის რომ გართულია, მაგრამ შეიძლება გაკეთდეს შეფასება, ვთქვათ, რამდენად არის
ზოგადად უნდა შეზღუდოს შესაძლებლობის მქონე პირების უფლებები დასული საქართველოში. აი, რამდგომარეობა არის რაღაცა შკალა არსებობს რაიმე და შეგვიძლია ვთქვა, რომ ყველაზე კარგად არის თქვა ნორვეგიაში, შვედეთში, დანიაში, როგორც წესი ისინი გამოიჩინა. ძალიან კარგი. ყველაზე ცუდად არის სადღაც, აი საქართველოს რაღაც ჩუაშია, თუ თავშია, თუ ბოლოში. არის ესეთი შკალა. ეს რა მე გამიჭირდება ამაზე, სწორედ ეს გაეროს ახალშექმნილი კომიტეტი, რომელიც სულ რამოდენიმე წელი ამუშავებს, ნელ-ნელა უნდა ამ საკითხებზე ვთქვა რეკომენდაციებიც უნდა გავიდეს სოფლიო პრაქტიკას უნდა შეისწავლონ და ასე შემდეგ. თუმცა, რა საკვირველია, აქამდე ტარდებოდა ძალიან მასშტაბური კვლევები სოფლიო სხვადასხვა პრაქტიკების და არიან ქვეყნები, რომლებიც გარკვეულ მიმართულებაში ლიდერობენ ზოგი სხვა სახის. ზოგადად, ალბათ კანადა ძალიან კარგი მაგალითი იქნება, ახალი ზელანდია. ანუ ბევრი ქვეყანა, სკანდინავიური ქვეყნები კარგია. ხა, მაგალითად, ყველა ადამიანი, ვინც გადაადგილდება, ნუ ჩვენს ძირითადად ევროპისკენ და ამერიკისკენ თავდიოდ ხო, ევროპაში ძალიან თვალშესახედია, რომ აი ბოლო წლებში განსაკუთრებით დაიწყეს ლიფტების მშენებლობა, ხო, ყველა მიწის ქვეშაში ჩადის ეს ლიფტი. ადრე არ იყო, ანუ ეს თვითონ კონვენციაც კი და ეს ალბათ არის ამ კონვენციის მიღების შედეგი და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ეს პირველ რიგში არის ალბათ პოლიტიკური განაცხადი უნდა იყოს სახელმწიფოსი ამ კონვენციის რატიფიკაციის, როდესაც ქვეყანა განაცხადებს, რომ აღიერებს ამ ადამიანის უფლებებს ფაქტობრივადაც, თორე ბუნებრივად დე ჯურე ეს ყველაფერი არსებობს და რომ ის ჭეშმარიტად დგას ადამიანის უფლებების დასაცავად. ძალიან დიდი მადლობა ეკატერინე ქრისტიანიშვილი, გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის საქართველოს წარმომადგენლობის ეროვნული პროგრამის კოორდინატორი იყო მატრიცის ნომერი, გადაცემის შემდეგ მასში კვლავ ადამიანთა უფლებებზე ომბუდსმენობის ერთ-ერთ კანდიდატთან თამარ გურჩიანთან დაველოდეთ რეკლამის შემდეგ. უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობები ქვეყანაში უკვე ჩამორიგებულია, მინისტრთა კაბინეტი პრაქტიკულად შედგა, თუმცა დარჩა ერთი არანაკლებ მნიშვნელოვანი თანამდებობა, ომბუდსმენის თანამდებობა. ბოლო მოვლენებმა დაადასტურა, რომ მინისტრები მართალია ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ქვეყნის ისტორიაში, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით მომუშავე ადამიანები. ერთ-ერთი კანდიდატი ომბუდსმენის თანამდებობაზე თამარ გურჩიანია. მას მხარს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და კიდევ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია უჭერს თამარი დღეს ჩვენს სტუმარში. საღამოშვიდობისა თამარ, მადლობა მოსვლისთვის. დიდი მადლობა საღამოშვიდობისა. კარგი შინიათ. ძალიან რთულ თანამდებობაზე ხარ წარდგენილი, ესე ვთქვათ. შიშით არ მეშინია, მაგრამ ალბათ ძალიან საშიშით უნდა იყოს თვითონ სახალხოდამსელობის კანდიდატი, რომელსაც არ აქვს გააზრებული მაღალი პასუხისმგებლობა, რაც ამ პოზიციას მოსდევს ბუნებრივია. და ეხა უფრო ეხა ციხე ყველაფერი გადაფარა, მაგრამ თემა, რომელზეც დღეს ჩვენ საუბრობთ, ესეც ალბათ ომბუდსმენის თემაა, ხო? ანუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების უფლებები, თქვა და მათი უფლება რომ გადაადგენდნენ უბრალოდ ტრანსპორტიდან. ბევრი პრობლემაა ქვეყანაში ადამიანის უფლებების თვალსაზრისით და ხა ალბათ არა ობიექტურობაში და სუბიექტურობაში არ ჩამომეთვლება, თუ ვიტყვი რომ 9 წელმა ამ თვალსაზრისით კიდევ უფრო მეტი პრობლემა გააჩინა, ხო? რას ხედავთ თქვენ, როგორ უყურებთ, რა არის პირველადი ამოცანები თქო ომბუდსმენის? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გეთახმებით. სანამ შემოვიდოდი, ვესაუბრებოდი კიდევაც ბატონ გიორგის დიახ, რომ და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მათი უფლებები ერთ-ერთი პირველი ამოცანა უნდა იყოს ჩემი აზრით სახალხო დამცველისა და გეტყვით ახლავე რატომ? პირველ რიგში იმიტომ, რომ სახალხო დამცველის კონცეფცია მე როგორც მესმის, ეს არის ისეთი სახალხო დამცველი, რომელსაც არ არსებობს პირველი თანასწორთა შორის. ყველა ადამიანის უფლება არის თანაბრად მნიშვნელოვანი და არ არსებობს მეორე ხარისხოვანი ადამიანის სახალხო დამცველისთვის. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებები სწორედ ისეთი კატეგორიაა სამწუხაროდ, სადაც თავისუფლად შეგვიძლია ჩვენ, რომ ჩვენი სახელმწიფო უშვებდა და დღესაც ამ წუთებში უშვებს მათ დისკრიმინაციას. მათი უფლებები, ისინი არც კი მოიაზრებიან საერთოდ უფლებების სუბიექტებად, ისინი არიან ობიექტები, იმიტომაც არის, რომ როგორც წესი საქველმოქმედო და ასე შემდეგ ღონისძიებებთან ასოცირდება ხოლმე მათი სამართლიანი ინტერესების გათვალისწინება და მათი უფლებების უზრუნველყოფა. ფაქტობრივად ეს ხალხი ყოფს ჩაყენებული, არ არსებობს ეს ხალხი, ხო? საზოგადო
საზოგადოებაში. აი 10000 ეტლით მოსარგებლე ადამიანია და მე და გიორგი საუბრობდით. 10000 ადამიანი თბილისის მასშტაბით იმდენია, რომ ალბათ ყოველ ფეხის ნაბიჯზე თუ არა ყოველ მეორე ქუჩაზე უნდა ხედავდეთ, ხო? ბევრია, მაგრამ არ ჩანს ეს ხალხი ჩაკეტილები სახლებში, ტელევიზორს უყურებენ, კომპიუტერში ალბათ რაღაცას აკეთებენ და აი ეს არის წარმოიდგინე მთელი მათი ცხოვრება გადის ესე. აი წარმოუდგენელი ამბავია უბრალოდ. ახალგაზრდა ჯანღონი ცავსე გონიერი განათლებული ხალხი. აბსოლუტურად გეთახმებით და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ისე როგორც სამწუხაროდ კიდევ სხვა ბევრი სოციალური ჯგუფი, ჩვენი საზოგადოებისგან გარიყული, აბსოლუტურად გეთახმებით, რომ ისინი არჩანან და ახალმა სახალხო დამცველმა სწორედ იმას უნდა შეუწყოს ხელი, რომ ასეთი ჯგუფების ინტერესები და უფლებები წამოვიდეს ზედაპირზე და მხოლოდ დაუშვათ პატიმრების უფლებებზე არ იყოს საუბარი. რა თქმა უნდა, პატიმრების უფლებები დღეს ყველაზე მწვავე პრობლემაა ქვეყანაში, ამაზე არავინ დაობს. მაგრამ არ უნდა დაგვაუსყდეს ასევე სხვა ადამიანები და პატიმრების უფლებების უფლებებთან დაკავშირებული პრობლემების სიმწვავე, სწორედ იმიტომ დადგა ასეთი მთელი საშინელი მასშტაბი დღის ეს რიგში, რომ ადამიანებს შორის განსხვავება, როგორც სახელმწიფოს მხრიდან განსხვავებული მიდგომა დაშვებული და ლეგიტიმური პრაქტიკა იყო. თამარ, გაქვთ რამე ჩამოყალიბებული კონცეფცია თუ კონცეფცია, რომელიც არსებობდა თქვა დღემდე, მოსაწონია უბრალოდ კარგი შესრულება უნდა მას გულისხმობდეს. არის ხო რაღაც ომბუდსმენი, იცნობ ჩვენი წინა ომბუდსმენების მუშაობას, მათ პრაქტიკას თავისთავად ცხადია. ფიქრობთ, რომ იქ იყო უბრალოდ რაღაც პრობლემები თვითონ შესრულებაში თუ უფრო სისტემური საკითხებზე გვაქვს პრობლემები? ორივე პასუხი მაქვს პრინციპში, კიც და არაც. მე პირველ რიგში იმითი დავიწყებ, რომ სახალხო დამცველის აპარატში არსებობს ძალიან კარგი ტრადიცია, რაც აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. და ბუნებრივია, ბევრ ცვლილებას საჭიროებს პრაქტიკაც, შეიძლება საკანონმდებლო ცვლილებების დონეზეც კი რაღაცა პოლიტიკის გადახედვაც უნდა დადგეს დღის ეს რიგში. რა თქმა უნდა, მაქვს ხედვა, მაგრამ ხედვის არსებობა ეს იმას არ ნიშნავს, რომ საზოგადოებრივი კონსენსუსი არ არის რაღაც საკითხებზე საჭირო, ან თვითონ სახალხო დამცველი ასე მარტივად უნდა იღებდეს ასეთ გადაწყვეტილებებს და სამოქალაქო საზოგადოებასთან, ანუ უბრალო მოქალაქეებთან არ უნდა ჰქონდეს კონსულტაციები. პირველ რიგში იმითი დავიწყოთ, რომ მე რაც ვახსენე თავიდანვე და ძალიან კარგი იყო, რომ სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებით დავიწყეთ ჩვენი დიალოგი. პირველ რიგში რაც უნდა გადაიხედო სახალხო დამცველის პრაქტიკაში, ეს არის ის, რომ ყველას მიმართ თანაბარი მიდგომა. მაგალითად რომ არ არის ახლა ყველას მიმართ თანაბარი ეს. მაგალითად რომ ავიღოთ ქალები, რომლებსაც ასევე არავინ საუბრობს სამწუხაროდ. გენდერული საკითხების მივიწყებულია საკითხი. არა, გენდერულ საკითხებამდე ალბათ ჯერ კიდევ ვერ მივალს და სოციალურ სტერეოტიპებამდე და ესეთ საკითხებამდე, მაგრამ სახალხო დამცველის ანგარიშებში მაგალითად სულიყო ხოლმე ოჯახში დაავადების საკითხებზე საუბარი და დაუშვათ სხვა სფეროები, როგორც იყო მაგალითად შრომითი უფლებები და მაგალითად სამუშაო ადგილებზე დისკრიმინაცია, ისევე როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასაქმების საკითხი, ეს არის ყველაზე მწვავე პრობლემა ჩემი აზრით. ანუ ამაზე არ კეთდებოდა აქცენტი სახალხო დამცველის ანგარიშებში და იმაზე საუბარი ზედმეტია, როგორ მიდიოდა შემდეგ ეს ანგარიშები ადრესატამდე და რამდენად ხდებოდა ადვოკატირება იმ პრობლემების მოგვარებისა, რაც სახალხო დამცველის ანგარიშებში იყო აღნიშნული. აი ეს ჩემი აზრით საკმაოდ დიდი ნაკლოვანება იყო სახალხო დამცველის. მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნო, რომ მიუხედავად იმისა, რომ მე ვიცი, რომ ძალიან ცალსახა პასუხებს ითხოვს ყველა, აქვე აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის, რომ სახალხო დამცველებს უწევდათ გარკვეულ კონტექსში მუშაობა. კონტექსტი მაგალითად იგივე ოჯახში დაავადებას რო დაუბრუნდეთ, იყო ესეთი, რომ ერთ-ერთი კვლევის თანახმად თითქმის 90% მოსამართლეებისა ამბობდა, რომ ოჯახში დაავადება ეს იყო ოჯახის საქმე მხოლოდ და მხოლოდ. მიუხედავად იმისა, რომ მე ამ კანონის მიღების შემდეგ, ოჯახში დაავადების შესახებ კანონის მიღების შემდეგ ათასობით საქმე წამოვიდა და ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები იყვნენ შეუმჩნეულები, ასევე თურმე ჩვენ ოჯახში ძალადობასაც ვერ ვამჩნევდით როგორც საზოგადოება, იმიტომ რომ ოჯახს გარეთ არავინ გადიოდა და სახელმწიფოც მაგალითად სასამართლო ხელისუფლება სამწუხაროდ ამ სოციალურ სტერეოტიპს აგრძელებდა. ისევე მაგალითად იგივე ბავშვები რო ავიღოთ, ხომ თქვენ გახსოვთ მიხეილ ალექსიძის ცნობილი საქმე, რომელიც სასამართლოში
სასამართლოში წარმატებაზე საუბარი ზედმეტია, იმიტომ რომ შეწყდა ოჯახის ინიციატივით მოგეხსენება, ოჯახმა აღარ გააგრძელა, მაგრამ რა კონტექსტი იყო იქ? ბუნებრივია, სასამართლო სრულიად უძლური იქნებოდა მაინც, მაგრამ ქვეყნის უმაღლესი თანამდებობის პირი, საქართველოს პრეზიდენტი ილაშქრებდა პრაქტიკულად ბავშვის წინააღმდეგ, ბავშვის უფლებების სკოლის ცნობილი შემთხვევა. ანუ სახალხო დამცველს უწევდა აი ამ კონტექსტში მუშაობა, როდესაც აღმასრულებელი ხელისუფლება, სასამართლო ხელისუფლება ერთხმად იყო მოწოდებული იმისაკენ, რომ ადამიანის წინააღმდეგ მიიღო ყველა გადაწყვეტილება და ასეთ პრაქტიკას ზუსტად ესეთივე ქონოდა. რაც შეეხება თქვენ კითხვას, რომ დაუბრუნდე, რამე არის ფუნდამენტურად შესაცვლელი თუ არა, პირველ რიგში უნდა აუცილებლად აღინიშნოს, რომ ის ინსტრუმენტები, რაც გააჩნია სახალხო დამცველს, ის აუცილებლად უნდა იქნეს გამოყენებული. მაგალითად, საკონსტიტუციო სარჩელების საკუთარი ინიციატივით საქმეების შესწავლა, სასამართლოს მეგობრის ფუნქციის განხორციელება, თქვენი თვით ყოველწლიური და სპეციალური ანგარიშები, ეს ისედაც კეთდებოდა და ამ ნაწილში მე პირადად ძალიან ვაფასებ ყველა იმ სამუშაოს, რაც გაწია სახალხო დამცველის აპარატის ყველა თანამშრომლებმა და განსაკუთრებით ვიცი, რომ ეს პატიმრების და ციხეების თემა განსაკუთრებით მწვავეა, მაგრამ სპეციალური ჯგუფი პრევენციის ეროვნული მექანიზმის ფარგლებში შექმნილი, ჩემი აზრით აკეთებდა ყველაფერს, რაც შეეძლო და რესურსების გაზრდა იგივე ამ მექანიზმისთვის იქნება ნომერ პირველი ამოცანა. წარმოგიდგენიათ, რა მოცულობის საქმეები შეიძლება თუ დაგამტკიცეს ამ თანამდებობაზე პირველივე დღიდან რა მოცულობის საქმეებთან გეხნებათ საქმე. ყოველდღიურად, როდესაც ვთქვათ, სატელევიზიო ეთერს უყურებ და ვთქვათ, პრესას ეცნობი, ყოველდღიურად ახალ-ახალი საქმეები გამოდის აშკარაოზე. ხო, ცალკე ბიზნესმენები საუბრობენ რაღაც შეზღუდვებზე, უფლების, ცალკე პედაგოგები, ცალკე მაღაროელები, ანუ ყველა აუცილებლად აღმოჩნდა, რომ ქვეყანაში ყველა სოციალური ჯგუფი, ნებისმიერი ჭრილი რო აიღო, ყველა ჩივის, რომ მათი უფლებები დარღვეულია. აი ესეთი ძალიან რთულ პერიოდში მოგიწევთ თუ მოგიწევთ მუშაობა? კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. აი, სრული უსამართლობის პირობებში ვცხოვრობდით, როგორც აღმოჩნდა ეს რაწელი, რაღაც ესეთი შტაბიშტილება რჩება. აბსოლუტურად გეთანხმებით. მე, რა თქმა უნდა, სრულიად გაოგნებული ვიყავი იმ ფაქტით, რომ წამების ცნობილი ვიდეოს გავრცელების შემდეგ როგორც გავიგე, ზუსტი რაოდენობა ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ათასობით განცხადება და საჩივარი შევიდა სახალხო დამცველის აპარატში და ეს, რა თქმა უნდა, ის იქნება ძალიან დიდი მოცულობის, ასე ვთქვათ, სამუშაო, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გარდატეხაა ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში, როდესაც ადამიანებს რეალური განცდა უჩნდებათ იმისა, რომ მათი ხმა უნდა მოისმინონ და მათი უფლებები უნდა დადგეს დღის წესრიგში. და აქ სახალხო დამცველთან ერთად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სასამართლო, როგორც დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი ინსტიტუტი ამოქმედდეს, გამოძიებისა და მხედველობის ორგანოები პოლიტიკური გავლენისგან გათავისუფლდეს. თუ ეს კონტექსტი არ შეიცვალა სახალხო დამცველის ხმაში, შეიძლება დარჩეს ხმათმოყაღადებლის აუდაბნოსა შინა სამწუხაროდ. მაგრამ ისიც, რომ მაგალითად ყველა ტიპის უფლებაზე ხდება ხაზგასმა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ ეს არის ჩემი ხედვა და აიგივე მაღაროელები რომ ახსენეთ თქვენ, წარმოუდგენელი საშინელება რაც იქ ხდება. არ საუბარი საერთოდ არ არის შრომის უსაფრთხო პირობებზე. ეს არის, მე არ მინდა ეპიტეტები გამოვიყენო, ესეთი ემოციური, მაგრამ წარმოუდგენელი მდგომარეობა გვაქვს ჩვენ შრომის უფლებასთან დაკავშირებით და სახალხო დამცველისთვის აუცილებლად პრიორიტეტი უნდა იყოს სოციალური და ეკონომიკური უფლებები. და მამანი იტყვის, რომ ეს ყოველთვის არის დამოკიდებული სახელმწიფოს ბიუჯეტზე, მის ფინანსურ მდგომარეობაზე. არის კიდევაც რა საკურველია აქ, საღიაზრი კარნახობს, რომ ნამდვილად ეს ასეა, მაგრამ ზოგჯერ არის პირიქით. ამ უფლებების არ გათვალისწინება არის სწორედ ბიუჯეტში სავალო მდგომარეობის მიზეზი. და ამიტომ ამას ჭირდება აუცილებლად ფიქრი და ყველა საკითხი ჭირდება. სახალხო დამცველის თუ ისე შევხედავ თანამდებობრივად, ხო, ძალიან საინტერესო ფიგურა, ერთის რომ მას ამტკიცებს პარლამენტი თავისთავად და მეორის რომ ის უნდა იყოს ხელისუფლებასთან ოპოზიციაში მუდმივად, ხო? იმიტომ რომ ხარ არსებობს ხელისუფლება, რაც არ უნდა გვითხრა, რომელიც იდეალურია და იდეალურად იმოქმედებს. ყველა ხელისუფლებას ყოველთვის ექნება რაღაცა პრობლემები ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით. Ну, რაც ნაკლები უკეთესი, მაგრამ
ხო არ არსებობს საერთოდ არ იყოს ადამიანს რაღაც ხო ეს ეტაპობრივად არის ხო რაღაც უფლებები მუშაობს რაღაცა სხვა ირღვევა ამასობაში და ესე და მიდის და თუ ქონიათ უკვე შეხვედრა აი ახალი ხელისუფლების წარმომადგენლებთან თუ გამოგივათ მათთან მუშაობა როგორ ფიქრობთ მე არა პირველ რიგში ბოლო კითხვიდან დავისხდით მე არა არავითარ შეხვედრა ჯერჯერობით არ მქონია ახალ თავრობასთან ხოლო რაც შეეხება იმას რომ ნებისმიერ ხელისუფლებას ჭირდება კონტროლი ბუნებრივია ნებისმიერ ხელისუფლებას ჭირდება კონტროლი ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა როდესაც სახალხო დამცველის ასე ვთქვათ არჩევას წინ უძღვის ასეთი მაღალი საზოგადოებრივი ნდობის ტესტის ჩაბარება შეიძლება ითქვას და მე ძალიან მიხარია რომ ამ პროცესში მონაწილეობ და ჩემთვის ეს ფაქტი უკვე არის უაღრესად მნიშვნელოვანი ალბათ არ გადავაჭარბებ თუ ვიტყვი რომ წინა სახალხო დამცველების შემთხვევაში არ ყოფილა ასეთი დისკუსიები ნამდვილად საზოგადოებრივი და მოლოდინი იმისა რომ არჩევნებში გამარჯვებული ძალა დანიშნავდა და ეს არის ძალიან ცუდი და არარელევანტური სიტყვა ამ შემთხვევაში სახალხო დამცველის არჩევასთან დაკავშირებით იყო მაღალი და ბუნებრივია ასეც ხდებოდა ეს იყო არასწორი პრაქტიკა ჩვენ დღეს გვაქვს საშუალება იმისა რომ პირველ რიგში საზოგადოებრივი დისკუსიის საგანი გავხადოთ თუ ვინ იქნება სახალხო დამცველი იმიტომ რომ ეს ინსტიტუტი ნამდვილად იმსახურებს ამას ეს არის კონსტიტუციური ინსტიტუტი ეს არის მაკონტროლებელი ინსტიტუტი რომელსაც აქვს ძალაუფლება ნამდვილად და ნამდვილად უნდა შე ეძლოს უკომპრომისოდ ადამიანის უფლებათა დაცვაზე კონტროლი ყოველგვარი პოლიტიკური ზეგავლენების გარდა. ერთი მოკლე კითხვა მოხოთ. თქვენ თავად ოპონენტად თუ კონკურენტად განიხილება ქალბატონი ლია მუხაშაურია. როგორ რას ფიქრობთ? ქალბატონი ლია თუ იქნება კარგი სახალხო დამცველი? თქვენ როგორ? მე ქალბატონ ლიას ძალიან დიდი ხანია ვიცნობ, ჯერ კიდევ ჩვენ ერთად ვიცავდით იმ მოსამართლეთა ინტერესებს, რომლებიც მოყვნენ ასე ვთქვათ პირველ ტალღაში, თქვენ ისეთ სამწუხარო პრაქტიკა, როდესაც სახელმწიფომ როგორც რიგითი საჯარო მოხელეები, ისე გაათავისუფლა საქართველოს უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები. და ბუნებრივია, მე ვიცნობ მას როგორც კარგი იურისტ და მე მას წარმატებას ვუსურებ. ანუ ორი კარგი კანდიდატი იყო ომბუდსმენის თანამდებობაზე, დიდი მადლობა თამარ გურჩინმა, ომბუდსმენობის კანდიდატი იყო მატრასის სტუმარი, გადაცემა მე პრაქტიკულად დასრულებულია, სულ რამდენიმე წუთში ვასილ მაღლაფერიძე და მისი კონსილიუმი გელოდებათ, მე კი ხვალამდე გემიშვიდობებით, მადლობა.